ბაშა ბექაურმა ლომის ბოკვერი ზოოპარკში ჩააბარა. ორგზის ოლიმპიურმა ჩემპიონმა ფაქტის ამსახველი ფოტო თავად გაავრცელა სოციალურ ქსელში. ბექაურმა ლომის ბოკვერის ზოოპარკში მიყვანა მას შემდეგ გადაწყვიტა, რაც მის მიერ გავრცელებულ ვიდეოს, როგორ ასეინებს ის ლომის ბოკვერს ვაკეში, საზოგადოების აღშფოთება მოყვა. გაირკვა, რომ ეგზოტიკური ცხოველის ყოვლა სპეციალური ნებართვა ჭირდება, მისი ქვეყანაში შემოყვანის გზები კი სავარაუდოდ არალეგალური იყო. მოვიდა ახალი ბინადარი, ძალიან ესეთი ცნობილი ბინადარი, რომელმაც საკმაოდ დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია და საბოლოოდ მოხვდა ჩვენთან. გავზრდით, მერე ალბათ ჩამოვუყვანთ მეწყვილეს და რა ვიცი, გვეყოლება. ჯერჯერობით სახელზე არ გვიფიქრია, ის ოფიციალური სახელი სიმბა ქვია, მაგრამ სიმბა მულტფილმიდან გამომდინარე ხვადი ლომის სახელია, ეს ძუ გახლავთ. პატრონიც იყო მოსული, გარემოს წარმომადგენლებიც მოსული იყო, ასე რომ ყველანაირი, ასე ვთქვათ, ფორმა, რაც ჩვენთვის საკმარისი იყო, დანარჩენი, რა ვიცი, ვნახოთ ალბათ ეს გარემოს დაცვის სამინისტრო შეიქნება ამასთან დაკავშირებით. ლომებს ვერ შეუერთებთ, იმიტომ რომ ისინი არიან ზრდასრულები, ლომებს ცოტა თავისებური დამოკიდებულება აქვს სხვის ნაშიერების მიმართ, ისინი ესე ადვილად არ ღებულობენ, ამიტომ მას მოუწევს ჯერჯერობით ცალკე ყოფნა.